Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ საქართველოს პრემიერ-მინისტრი იწყებს მის ასე ვთქვათ უცხოურ ვიზიტს ბრიუსელიდან, როგორც ჩვენ მოქალაქეებმა იციან, ორი მთავარი გაზომილება იქნება ამ ვიზიტის პირობებში. Ერთი არის ევროკავშირში ჩვენი ინტეგრაცია და პრემიერ-მინისტრი უხელმძღვანელებს საქართველოს დელეგაციას ასოცირების საბჭოს ფარგლებში, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი, პრინციპში მთავარი პლატფორმა ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების, საქართველოს და ევროკავშირის, და ვფიქრობ, რომ პირველად ხდება, როდესაც უკვე ქვეყანა, რომელსაც აქვს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, სწორედ ამ ფორმატში აგრძელებს თანამშრომლობას ევროკავშირთან, და ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომ ის სწორედ ბრიუსელში ჩამოგზა და ასოცირების საბჭოს ჩასატარებლად. ასევე გვექნება ჩვენ ნატო-საქართველოს კომისია, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენი მეორე მთავარი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტია, შესაბამისად ესეც არის მთავარი პლატფორმა ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობის, საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის შესაბამისად. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ პრემიერ-მინისტრი უხელმძღვანელებს ამ კომისიას, და ვფიქრობ, რომ ზოგადად ამ პირველი ვიზიტით ბრიუსელში ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი დაიწყება, ახალი იმპულსი შემოვა ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების გაძლიერების და აქსელერაციის შესაბამისად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხვალ პრემიერ-მინისტრი დაიწყებს ამ ძალიან მნიშვნელოვან და ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტებისთვის ძალიან მნიშვნელოვან ვიზიტს. საქართველოს ევროინტეგრაციის მიმართულებით პროცესი, პროგრესი არ შეუწყვეტია. ეს პროგრესი მომდინარეობს ჩვენი ყოველდღიური რეფორმების განხორციელებით, ჩვენ თანამედროვე მიდგომით, სხვადასხვა მიმართულებით. Ვიცით, რომ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო ორი წლის განმავლობაში ჰქონდა ძალიან დინამიური საკანონმდებლო აქტივობები. საქართველოს პარლამენტმა უამრავი კანონები შეიმუშავა, უამრავ კანონში შეიტანა ცვლილებები, რომელსაც შესაბამისობაში მოყავს ჩვენი ინსტიტუციური და სამართლებრივი თავისებადობა ევროკავშირთან. ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გრძელდება. რეფორმები არ არის ერთდღიანი პროცესი, ეს მოითხოვს დროს, ძალისხმევას, რომლის მიმართულებითაც ჩვენს ხელისუფლებას აქვს ძალიან ცალსახა დამოკიდებულება, პასუხისგებლობა აღებული, და ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ სწორედ ეს რეფორმები, ეს თანმიმდევრული საკანონმდებლო აქტივობები არის გზა ჩვენი შემდგომი დაახლოების, ჩვენი შემდგომი პროგრესის და ინტეგრაციის, და შესაბამისად ეს პროცესი გაგრძელდება. რა თქმა უნდა, ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ექნება საუბარი. რაც შეეხება სექტორულ თანამშრომლობას, ერთია ჩვენი პოლიტიკური აფილირება და ასოციაცია ევროპულ ოჯახთან, ევროკავშირთან, და მეორეა უკვე პრაქტიკულ განზომილებაში ჩვენი ინტეგრაცია, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ის, რომ ჩვენმა თითოეულმა მოქალაქემ იგრძნოს ის სარგებელი, რასაც ჰქვია ევროპული ინტეგრაცია. სექტორული თანამშრომლობა სწორედ ამას ნიშნავს. პრემიერ-მინისტრის დელეგაციაში ასევე ბრძანდება პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, რომელიც, რა თქმა უნდა, თავის ნაწილშიც ისაუბრებს იმ პერსპექტივებზე, რომელიც მომავალში გვექნება. სექტორული თანამშრომლობა ბევრი მიმართულებით და ბევრი განზომილებით, ეს არის, იქნება ერთ-ერთი მთავარი გარდა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, განზომილებისა, იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი ხვალისთვის, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტი კომპონენტების და მეტი შესაძლებლობების იდენტიფიცირება მოვახდინოთ იმისთვის, რომ საქართველომ უკვე პრაქტიკულ დონეზე გააგრძელოს ევროპული ინტეგრაცია.